alt götür önce. Bu geldi üstü götür o. Pro akkos gel bak so. Tebrik ederim. Geldiniz. Ხეხა პროფესიონალი მოტომბრბოლი, ანუ ბაიკერი. ორი დიდი დაინტერესდა მოტოციკლებით. Და 90 წლიდან მოტოციკლებზე ვზივარ. შემთხვევები როგორ ეპყრობი შენთან მოტოციკლეტს. ჩემი აზრით და ზოგადად გამოცდილებითაც კარგი იქნება თუ დაბალკბატორიანი მოტოციკლეტით დაიწყებთ სწავლას. Экзе тарбас ვასწავლე ჩემს სახლობლოს მეგობრებს, რომელსაც სურვილი აქვს და მეピアდა და სურვილი მაქვს, ოღონდ ვიცნობ მას და ვიცი მის შესაძლებლობები. არტო სულიში რამდენიმე სკოლა, სადაც შეუძლია გაიარონ, კი, მაგრამ რამდენი გაკვეთილით არ უნდა გაიაროს ადამიანმა, ვერ ისწავლის ისე, როგორც საკუთარ მოტოციკლზე და როგორც საკუთარ მოტოციკლს გაიმეტოს. Гиндат რომ პროფესიონალი ბაიკერები გაიზარდეთ, სწორედ ისეთი უნდა იყოს, როგორც არის ფორნიკეთეზე. პირველი მოტოციკლეტი 1885 წელს გერმანიაში შეიქმნა. მათი საერთო რაოდენობა მსოფლიოში 200 მილიონზე მეტია. ეს ნიშნავს იმას, რომ 1000 ადამიანზე 33 მოტო მოდის. მოტოციკლეტის მთავარი აქსესუარები, რის გარეშეც მასზე დაჯდომა წარმოუდგენელია. ჩაქუტი, ეს გვიცავს ყველანაირი ავარიისგან. ესე ვაგეთ და აბიკეთოთ. ცოტა თული გასაკეთებელია მიგა. მეორე ყველაზე მნიშვნელოვანი, ეს არის ქურთუკი. ეს ჩვეულებრივი ქურთუკი არ არის, რადგან მას შიგნით პლასტმასის დამცავები აქვს. ეს იმ შემთხვევაში თუ ავარია მოგვივიდა. ნაკლები საფრთხეა. არ არის აუცილებელი ეს ქურთუკი იყოს ტკავის. და მესამე ეს არის ხელთათმანი. ეს ჩვენი კომფორტისთვის, რა თქმა უნდა, ქარში ხელები არ გადაგდინოს. რაც უფრო აღჭურვილი ხარ მოტო ეკიპირებით, საკუთარ თავიაც უფრო აღჭურვილი გაქვს, ვით უფრო თავდაჯერებული ზიხარ შენთან მოტოციკლეტზე. შესაბამისად, გიადულდება მოტოციკლეტზე ნებისმიერი მანევრის გაკეთება. ადრენალინი, მანქანა, მოტოციკლები, მაგრამ რამდენი შესაძლებელია გოგონ ისე კარგად ისწავლოს მოტოციკლების ტარება, რომ საფრთხეები იყოს. სოფლიოში არ არსებობს ფაქტი არც მოტოსამყაროში, არც ავტოსამყაროში, სადაც რომელიმე ქალმა დაამყარა რეკორდი, გააკეთა ისეთი რამ, რაც გასმაური გამოიმეორა და ხალი ინდონეზიაში ვერასოდეს ვერ ატარებს, ვერც ავტომანქანას, ვერც მოტოციკლებს, როგორ დონეზეც შეუძლია შესაძლებლობა აქვს მამაკაცს. მე მაგას დაგვიფიქრე.
წავის რო შეიძლება და რამდენი წელი მოიწევს თავება დედამიწაზე, მაგრამ ვიცი რომ ფუტბოლამდე ამ სამყაროს არ ვაპირებ, თავი დავანებო და მაქსიმალური შესაძლებლობები მინდა ჩემი თავი გამოცადო და დავამტკიცო ის, ვის საშუალებას მეპირადად მაქვს.